ალას მოგესალმებით შემოწირფასება. დღეს მე და თქვენ გვაქვს დიდი ხნის მონატრებული შემწვარი ქათმის მუკბანგი. აბა რა სიტყვით, ისეთი კარგი მომზადებულია პირდაპირ. იშლება. ეს არის შეუდარებელი. ჩემს კორპუსში რაღაც მოხდა. მეკით რომელიღაც ართულიდან წყალი ასხავთ ზემოდან. სალათა მიყვარს, თვისი დაჭრილი, არ ვიცი რატო. იკას დაჭრილია. უფრო მაგრამ რეალება ხომ ეს ხვისი დაჭერი როცა. ცენტრალური გადაკეტვის წყალი აღარ გვაქვს. რა кай ქათმის შეწო მოვასწარი. არ ვაპირებდი, სიმართლე გითხარ. დღეს უნდა წავსულიყავით ჩაქვში. აი, თორნიკე ვერიყო კარგად და ამიტომ აღარ წავედი. გადავდეთ ხვალისთვის. Кока зеро. Დაწერეთ თუ გიყვართ გაზიანი სასმელი. მე დიდად არა. მაგრამ რაღაცნაირად უხდება. მუკბანგსაც თემატურია. ესე იგი, თუ ინტუიციური კვების გარდა ჩემი არის რამე კვების სისტემა, ეს არის კეტო დიეტა. ჯგუფში დავემატე. ჯგუფი აქვს თავისი და მე არ მიყვარს ცომეული დიდად. ვერ ვჭამ. არც მინდება. ტკბილეულს როცა მინდება, ბევრს ვერ ვჭამ, ვერასდროს. თუ მაგალითად მშია დავჭამე ტკბილი, მაშინ ვარ რაღაცნაირად ესე უკმაყოფილოდ, ასე ვთქვათ. ეს არის ყემალი. ანუ როვერი სიამოვნე. აი როცა ვჭამ ხორცს. ჩემი ყველაზე დიდი სიყვარულია. თებში დაეცა. გამოთებში მიდევს. ხილიც დიდად არ მიყვარს. ძალიან საფად მავსებს.
მოცულობისად. Და თან ისე მშია, არ მანაყლებს. მაგალითად ვაშლი. Და ამის გამო ძალიან არ მიყვარს. თუმცა არ ვიცი. მე არასდროს გამიკეთებია და არც ვაპირებ. მაგრამ კარად იკლებს ხალხი. პრობლემას რასაც ძალიან ბევრი წერდა, ის არის რომ თმა გვცვივაო. რაღაცა აკლდებათ. არ ვიცი რა. ანუ ჯგუფში გავწევრიანდი და ერთი და ორი კი არ წერს. მასიურად წერს ხალხი. ნუ თმა მცვივაო. ძამ ხაბიავნე მე რომ ეგ ნორმაა. კეტო დიეტის დროს. ახლა მოვატრიალოთ. ცოტა ისე შევჭამოთ. ფილე არ მიყვარს, მაგრამ იმდან კარგად შევბრაწე, რომ აი ეს შებრაწული ნაწილი როგორ არ უნდა შევჭამოთ. წითელი ყამალი. აი ჩემი სიყვარული. მუდმივი უღალატო. ევადა იყო ჩხუბობენ. ესეთი გამრიელია. ენი თუ თქმელა და ჩემი უსაყვარლესი ნაწილი. გიყვარს ვინმეს კულტუმო? რვა წუთით გამოვედი და დაიწება იქით სიტუაცია. ამოხდა ვერ გავიგე. მე რა უნდა ვიკითხო? ბელ ჩაკეტეს. ჩვენთან წყალი სუფუჭდება. ღვთაებრივია პროსტო. მიყვარსა რა ვქნა? რა გავაკეთო მითხარით? დამენახეთ ხორცის მოყვარულები.
მე გამომხმარე. აი, ახლა ზაფხულში უწყლობა იქნება. ვიღაცა მომწერა გუშინ. პირადში. ხანთელ თბილისში წყალი არ იქნებაო. მეთქი არ გამართლდა. მაგრამ ჩემო კორპუსმა გამართლა. გუშინ შავნაბა დაიწოდა ხალხო იქით. ახლა ცოტა დიოდა ვერტმფრენი. მეთქი რა არის რა ხდება? მე ჯგუფში ვნახე. ისეთი ცაცხლი იყო, გუშინ ხუთგან იყო თბილისში ცაცხლი. მიკმინა რაღაცა. ოჩაკში ძალიან ბევრი არიან კოღოები. უნდა ვიყიდო რამოდი წავიღო. თორე იქ დაძინება შეუძლებელი იქნება. თქვენ ვერ წარმოიდგენთ მე როგორ ვისიამოვნე. უბრალოდ სიტყვა ვერ გადმოსცემს, აი ეს მიყვარს კი ეს იგი ჟემდ. ძვლიანი ნაჭრები, ღრღნა. ა ზახარ მეცხრეზეა გამოსყიდარი და პატრონი სახში არ არის. ვერ წურეკა, მაგრამ თქო. არა, სახში და ვერ წურეკა, რა. მომერიცა. აკეთ როს ხდება ყოველთვის. მე ცხრე ამ პირველ ამდე პოსტა ახახარ. და კიდე იმაში ჩამხანახეთ, ეს მეყოს და ეს ხმა ხო გაიგეთ? ხორცი არ მინდა? ეს აუცი ჩემს გარდა ვინმე თუ ჭამს კიდე? კლებს თუ გიშდები. სამ. სამ თემრიალად კი ახალი ცირფასა მაგ გამოფატრე ქათამი ასეც ქვია. ვიფიქრე დაჭრა, მაგრამ ჩემი აზრით აი ასე სულ სხვა გემო აქვს და სულ სხვა ვიდი აქვს ვიდრე დაჭრილს. რავი, რა სიტყვით? დაწერეთ კომენტარებში. შემოგვიდა დამეჭრა და ისე დამედო, მაგრამ თვალი ცხოს აქვს და ჭამს. ხა კაცო